ციყვი, რას ჩალიჩობ ჩემს მოკრძალებულ ლაბორატორიაში? ჩემი საყვარელი ტკბილი არის შოკოლადი. საყვარელი? ხო, საყვარელი შოკოლადია. ხო და გუშინ მამაჩემმა დაადნო შოკოლადი. დამაინტერესდა რა არის ამ შოკოლადში შიგნით ესეთი ბევრი ქიმია, რომ ცეცხლი წაეკიდა. რატო ახლა შენ რო დარწმუნდე იმაში, რომ მართლა აქ რაღაც მავნებლობა შემცველობები, ტკბილეულის ჭამას მოეშვები? არა. არა? აბა რატო ატარებ მაგ ექსპერიმენტს? უბრალოდ შოკოლადებს არ შევჭამ. აბა რა ტკბილეულს შეჭამ მაშინ? კანფეტებს, რავი. ესეც შოკოლადის კანფეტია მერე თუ რაც ქვია. კაი, ჩაამაგრე კოვზი. აგერ არის ფუსფუსი და შეუბერე ამ ჯაზ ოპერატორს. კარგი. შევკრავს. აჰა. მე მგონი აყრიდავებულია ცოტა, გაწიე, შემახედე. ცოტა დაბლა დახრა უნდა. ეცა. Oh yeah. აიღე თავიდან. მოკლედ სწორად ხედავ, ცალი ხელით რეებს ვაკეთებ ბიჭო, ჰერკულეს. აქ არაფერი არ არის მეგობრებო ესეთი საშიში და ქიმიკატები რომ მავნებელი იყოს და იმიტომ ვუშვებ გაბრიელს ასეთ ამამად ჩემთან, ასე რომ ნუ დამიწერთ კომენტარებში ბავშვი, სიფრთხილე და უსაფრთხოება ჩემზე კარგად არავინ არ იცით უსაფრთხოების სპეციალისტი ვარ, ასე რომ საერთოდ არაფერი არა მაქვს არც ქიმიკატები, არც რამე მომწამლელი შხამები და ამბები, ძალიან მარტივი რაღაცეებია და არაფერი არ ეუბნება არც მე და არც გაბრიელს. ვსო, ეგრე მზად არის. კარგი, აქედან მოუდექი. აქედან მოუდექი და მოდი ეს მასწავლე როგორ უნდა ჩავრთო ეს. როგორ უნდა? ეს ოდნავ უნდა ამოქოქო. და მერე წყაპან. კაი. არა, მასე არა. აი, აქედან მოუდექი. აი მაქედან და აი ესე დაუშვ. კაი. მოიცა შტატივზე დავამაგრებ კამერას და გავცნოთ. მიდი ჰა, გასცხი აბა. ამოქოქე. მიაჭირე. გავუშვი, всё. არ გავუშვებ ესე, მიჭირე. და დააკვირდი რა მოუვა შენ საყვარელ შოკოლადს. გაუშვე. ამას თითი აუშვ. всё. მე რა არის? რა არის და ეხლა ნახე ეგ ეს რა არის ეს რაღაცა? ესა? ხო. ეგ რა არის და ნელ-ნელა ნახავ შენ თვითონ რაც არის. მე ცოტა გაწიე კამერა ცეცხლიდან საშიშია. არ არის ახლოს კამერა. ეგ ცოტა შორს გაწიე, არ გინდა? აი მაქედან ესე. მე ნახე დააკვირდი როგორ გადაიქცევა ნელ-ნელა შაქრად შენი საყვარელი შოკოლაიდები. აი რა დაბა. ხედავ, ხედავ შაქარს. ეგ ახლა ეგ კიდე ჯერ არაფერია სიროფის წვეთა, აი სიროფი რო წამოვა დაბლა. მერე ნახე. ლავა. აი დამწვარი შაქარის სუნი გიგრძნია როდესმე? კი. აი მას რო აკეთებენ რაღაც. მამალოს, ხო? რა ქვია? აი ბამბის ნაყინს. ხო. ხო, ესეთი სუნია. კი. ესე იგი ეს არის სუფთად შაქარი. კი, მეუბნებიან, რომ დავდე შოკოლადიო, იმდენ კარაქს შეიცავსო თვითონ შოკოლადსო რაღაცა, რომ იმას ცეცხლი თავისთავად წაეკიდებაო. გაწიე ფუსფუსა. ხედავ? ცეცხლი უკიდეა ჩვეულებრივ. გაგზავნა, გაგზავნა. ასე რომ იმის თქმა კი არ მინდა რომ შოკოლადი საერთოდ არ უნდა ჭამო. არის შოკოლადები და ფასს რო იხდი, ხვდები ფასის მიხედვით, რომ შენ მართლა შოკოლადს ყიდულობ. მაგრამ სამწუხაროდ რასაც შენ თქვლეფავ და გონია რომ შოკოლადია, ის არ არის. ისეთ შოკოლადებიც არის, რომ ანუ შიგნით ცოტა შაქარია ძალიან, აი ძალიან მწარე შოკოლადები როა. ხო იცი? მაგეებში შაქრები არ არის ძალიან ბევრი. ხო იცი რომელზე ვამბობ? შაქრიანი, მწარე შოკოლადები რახან, ეგ მწარე თვითონ ის არის შოკოლადი თორე, განა იმიტომ არის მწარე რომ შაქარი არის. ამას შეხედე. ეს როგორ გამაგრდა? ეს იცი რატო გაქვავდა ეს მასა? იმიტომ რომ სუფთელად შაქარია, კი ბატონო. თუ გინდა გააძლიერე ცეცხლი. არ აძლიერდი. მოდი აბა ცოტა ხანი ეს ავაცალოთ. აი ეს მასა ავაცალოთ ცოტა ხანი. და ნახოთ ეგ სიროფი რა შვება. ნახე, ცეცხლი აქ წაკიდული ჩვეულებრივად. ცეცხლი უკიდია. აი. ჩვეულებრივ ცეცხლი წვავს. აი ეხლა ეს უკვე. ეგ უკვე არის ქიმია. ეხლა რაც დუხს აქ. ეხლა რაც დუხს. ეს მეგობრებო არის ჩვეულებრივი სიროფი უკვე, შაქრის სიროფი, ეს ის კი არ არის რაღაცა საყვარელი გემრიელი შოკოლადი. ჩვეულებრივი შაქრის სიროფია. აი როგორ დუხ თუხებს. რა ნახეთ. ყველაფერს ცეცხლი აკიდებს, ყველაფერს. ნახეთ. ვა ვა, აქ არ ეგ ახლა იმდენი ხანი უნდა ვწვათ. მანამ სულ არ იმას იძლევს, რა ქვია. ამოშრება და მერე ვნახოთ ის ლექი რაც დარჩება რა იქნება. რა სუნი აქვს? ნო, აი ამას ჭამ შენ ჯიგარო. რო გეუბნებიან ხოლმე რომ გაწიე ნახე, ამასაც უკიდია ცეცხლი, გაწიე, ხედავ? ჩვეულებრივ ცეცხლი უკიდია. მოდი აბა ქვემოდან შევუნთოთ. ქვემოდან. აი ესე. ვულკანური რეაქციებია, ხედავ? ლავა. შე ხედავ. აი ეს ეხლა არის სულ დამწვარი შაქრის სუნი. ნახე როგორი სიროფია, ხედავ როგორ წვითავს სიროფი? შეუბერი იქ დაბლა ცეცხლი რო არ წაიკიდოს, დაბლა, დაბლა, აი. შეხედე. ამას შეხედე რა დღეშია, ცოტა. ბიჭო. ამას ეხლა ჩვენ ხო არ ვიგონებთ რეალურად, ნახე. ცეცხლი უკიდია ჩვეულებრივ ჩვენ საყვარელ ჩვენ ჩვენ საყვარელ შოკოლადს ჩვეულებრივი კლასიკური ცეცხლი უკიდია. არა? იყიდეთ პატარა შოკოლადი. დაადნეთ, ცეცხლი წაუკიდეთ და ხელები გაიფხვრით. კი ბატონო. ჩვენიერი ის არის, რა ქვია, for survival. ხო რა. ლავა ჩვეულებრივი. ნახე. გამაგრდა გამაგრდა გაქვავდა. აუ, ამით მე გავიტრუსე. ხმაზე ქონდა მიდებული. ხო, ნახე როგორ ლამაზი პროცესები კი არის ეს, რა სიტყვა. კი, კიდე მაქვს აქ რაღაც შოკოლადები და დავადნეთ ესენიც. კაი, აბა მოიცადე. ეს ასე, რა სიტყვა აბა? ამის მერე მართლა აღარ შევჭამ შოკოლადს. აუ, კაი, ეხლა რა. მართლა აღარ შევჭამ. რა, მაგრათაც შეჭამ, მაგრამ უბრალოდ ცოტა უნდა დააკვირდე, რომ ყველაფერი არ ჭამო. აი, ზოგჯერ ისეთ რაღაცეებს ჭამთ ხოლმე ბავშვები, მით უმეტეს ეს ფერად-ფერადი რაღაცეები რო შემოვიდა ეხლა და გულს რო უხარია ფერები. და მხოლოდ და მხოლოდ ფერები როა და სხვა არაფერი. მანახე კიდე რა გვაქვს. აი ესენი მაქვს კიდე. გამოაქეთ შუქზე კამერა ვერ ხედავს. აა, თეთრი ბურთულები და რაღაცეები. აი ეს თეთრი ბურთულად დააგდე აბა. ო. დადე, დადე, არაფერი არ მოგივა, ნუ გეშინია. მიდი ამოქოქე ფუსფუსა. მოიცა ესენიც დავადე. არა, ერთი ცალი, ერთი ცალი. არ გინდა, გავიგოთ ჯერ თეთრი რა ფერის საღებავს გაუშვებს და მერე შავი რა ფერის საღებავს გაუშვებს. არ გაინტერესებთ ცალ-ცალკე? მიდი. ამას ბიჭო, შავად გადაიქცა ეგრე. რა, იმიტომ რომ საღებავია და უცბად დაიწყო. ჰა, how is your experience? Very, very good. Very, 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 very nice. good. Yes. Or it's very, very bad? Very, very bad. This chocolate. Don't eat chocolate. Don't eat chocolate. ცეცხლი უკიდია ჩვეულებრივ, ხო ბატონო. აი ეგ აბა ეს ახლა შუშის ჩხირი და გადაქეთ გადმოქექე, მომეცი მე ეს. ჰა, ციყვი, რა სიტყვა? მართლა. შენ გეგონა ის ვიდეო დავდგი, ცეცხლი რანაირად წაეკიდაო, რანაირად წაეკიდა და აგე? არა, რა დადგი, მართლა ეკიდება ცეცხლი. ერთხელ ჩემ მეგობრებმა ანუ ჩიფსი იყიდეს რა და ერთ კაცმა ცეცხლიც წაუკიდა რა ესე ცეცხლს უკიდებდა მართლა წაეკიდა იმ ჩიფსს ცეცხლი. კი, ჩიფსს კი არა, ჩემ ბავშვობაში ესეთი ის იყო, რა ქვია. პეჩენია, პიკნიკი ერქვა და ცეცხლს უკიდებდით ხოლმე, მართლა ხელებს ითხოვდით, შენ რო წაგან გაიხუმრე, ხელები გაითხოვს კაციო. დააგდე აბა ეგ მეორე შავი შოკოლადიც. მიცა. ეს. აი ამას. ხოთერშავი. დავაგდოთ. ჰა. ნუ შავი ისედაც შავია. კაი, წავყიდე. ამოქოქე. მე ამასაც ნახე რაღაცას. შორს გაწიე, შორს მთისთვის არა მაგარი. აა ჩვეულებრივი ვულკანური პროცესები მოდის, ხედავ? კი. ნახე, ქვემოდან თუ მოუკიდე, უფრო კარგად დაინახავ. აი აქედან. მომათხოვე. აა, აგე, ხედავ? გიზგიზებს თუ არა ჩვენი შოკოლაიტები? კი, გიზგიზებს. კი ბატონო. That's what I'm talking about, my friend. გაუშვი, ჩააქრე. გადაკეტე. აჰა. ჩვენი საყვარელი შოკოლადები და გაბრიელის საყვარელი შოკოლადები. არა. ეხა ხელებს გავითვე. ხო, გაითვე ხელები და იმაიმუნე ეხა. მე ღრმად მწამს რომ შენ ამის გამო არ შეწყვეტ შოკოლადების თოხლაობას და მაინც გააგრძელებ, მაგრამ უბრალოდ რისი თქმა მინდა, იცი? ის. ყოველთვის უნდა მიაქციო, შენ ვიცი რომ კითხვა გიყვარს. ზედ რა წერია შაქრის შემცველობა, ხო უყურებ ხოლმე წყლებსაც, ხო გაზიანებებს, ხო სულ კითხულობ. ამდენი შაქარი და რამე. ნუ შენი პროფესია და <laughs> ნახე რა მაგრა გიზგიზებს. დაჩექი და თბილად გაითბე ხელები. შენი პროფესიიდან გამომდინარე, ფეხბურთელი რო ხარ, მეკარე რო ხარ, აკვირდები ხოლმე, ხო, ყველაფერს შაქრებზე რამე. ამიტომ გეუბნები, აი ესეთ ფერად ბურთულებს, ფერადი კევები, ენები რო გილურჯდებათ, გიწითლდება და თქვენ რო სასაცილო გონიათ ხოლმე. ეგ არის სუფთა ყველაფერი ქიმია. თუ გინდა მერე კევიც დავწვეთ. იცი რა საინტერესოა კევი? კი, კევიც დავწვეთ. კევიც დავწვეთ მერე და გაჩვენებ. მერე აბა ეხა ეგ წვადი სუნი რატო აქვს? წვადი სუნი იმიტომ აქვს რომ ხორციც აქვს. <laughs> კაი, მოკლედ, უცბად ორ სიტყვით შეაჯამე შენ დღევანდელი გამოცდილება. რა გამოცდილება მიიღე? რასთან გვაქვს საქმე? ძალიან ბევრი ქიმიაა შოკოლადში და არ ჭამოთ ბავშვებო. კიდე კევები არ ჭამოთ, კონფეტები არ ჭამოთ. ძალიან ბევრი ქიმია შიგნით. ყურადღება მიაქციო ხარისხს და შემცველობებს, ხო? დიახ. ხარისხი და შემცველობები აკონტროლეთ ყოველთვის. კარგი. კიდე მაქვს. კაი, არ გინდა ამდენიც დაწვა, ხო? რაც გვაინტერესებდა ის გავიგეთ. კაი, დღევანდელი მისია შესრულებულია. ხვალე დავწვოთ კევი, გინდა? კი. კევი დავითრიოთ რამე? დავწვოთ. დავწვოთ. ოკეი. მე წყალი მიასხი მაინც ყოველ შემთხვევაში, რომ არ დაგვრჩეს ისე. ავუშვა კაი გემრიელი სუნები. აჰა. ცხელია? არა. ეს არის დამწვარი სიროფი სულ. მიდი მიასხი კარგად. ამასაც დაასხი. ვიცი ეს გადავცვალო. კაი, всё, აღარ უნდა. მოკვდა. სულ ჩაკეტე, გაანებე თავი, სულ ჩაკეტე ეხა შენ.